წინა წლისგან განსხვავებით წელს დავამატეთ რამდენიმე ახალი სექცია, ეს არის სხვა სივრცე, უკრაინის ხმები, ითვა ბერტაფანის საუკეთესო ფილმები და ერთი ფილმი, რომელიც გადმოგვცა ამერიკის საელჩომ. წინა წლისგან განსხვავებით წელს გაიმართება თოქ-შოუები და მასტერკლასები, რომლებზეც ნებისმიერს სურვილს შეუძლია დაესწროს. დღეს ვიყავი გოეთაში, ანაციმიტიას ფილმზე ბიბლიოთეკა, ქართული ფილმი იყო და ახლა მოვედი 4 საათზე, რის თავში უნდა ვნახა მოყვარული ბავშვობა. ზოგადად ვაპირებ, რომ აქტიურად დავესწრო ხოლმე ფილმის ფესტივალს და ვნახო ყველა სექციის ფილმი, თითო მაინც რომ მოვახერხო. ინტერესო და როგორც კი გავიგე წელს რომ იწყებოდა, გადაწყვიტე რომ ფილმსაც მოვახერხებდი, აუცილებლად დავსწრებოდი. გუშინ დავწერე გახსნის ფილმს, ეს არის ჯერად თუ არა სიყვარულის. ძალიან საინტერესო ფილმია და განახებთ რომ აუცილებლად უნდა გჯეროდეთ საკუთარი თავის და შეეცადოთ არც ერთ სიტუაციაში არ დაკარგოთ იმედი. დღეს მოვედი ფილმზე, რომელსაც ქვია მოყვარული ბავშვობა, დავსწრებდი და ვნახოთ რა იქნება.